კიდევერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი სამზე თორნი და გვარაჩილაძესთან ერთად. Სესტაფონში ჯორჯიან მანგანეზის ქარხნის მომსახურე პერსონალი გაიფიცა ქარხნის თანამშრომლები უკვე 4 თვეა ხელმძღვანელობისგან ხელფასების მომატებას უშედეგოდ ითხოვენ. Კაფისულებთან მოსალაპარაკებლად მისული ქარხნის ენერგეტიკის დირექტორი დავით ჭანტურია მათ სამუშაო პირობების გაუმჯობესებასა და ხელფასების 30%-ით მომატებას დაპირდა. Თუმცა ქარხნის მუშები ხელფასის 50%-ით მომატებას ითხოვენ წინააღმდეგ შემთხვევაში სამუშაოს გაგრძელებას არ აპირებენ. Aragma copilul, salt, istanha, rasa zguirtian, am fi rău levi, da, uithot, cel fasis gazdas. Ormuzati procentit, aris mothona, aprilis pismere, bat cu even, povel cre, povel cu irași, imimeditro, mogimate, mogimate, ta trende, arapel, momate, uliera. Imedicon, da, ciudon, guicne, da, cel fasis, momate, uli, da, uli, procente, zi, uli, apara, că uzi, da, uli, procente, ormuzati procent, uithodite, uihoase, magram, dres, araperi, ședegi, arari, am, mula, para, gebi. Aris, sunt apiri, sunt colaperi, dres, cual, am asupra, jucat, sucoda, elementul, sunt apiri, dres. Ce interes, zucate, Temis detaliile pirdapir eterji chemi kollega Tornike Khurtsidze chagvertoeba Tornike ra khteba am droistvis Kharkhnis territoriaze da mokhrekhsal tura sheetankhmeba. Mazloba Tornike, Tornike Khurtsidze iqo. Premier-ministrma Vano Merabishvilma Kakhetshis stikhis shedegad dazaralebulta dakhmarebis shesakheb spetsialuri ganchadeba gaaketa. Merabishvilis tkmit qvela dazaralebuli ojakhi pulat kompensatsias miigebs. Kidev rasakhis dakhmarebas miigeben dazaralebulebi. Pirdapir etershi detalebit chemi kolega Kakha Kupadadze isaubrebs. Tornike, Sakartvelos premier-ministrma dghes specialuri preskonferentsia Telavis rayonis sopel Shalaurshi dazaralebuli glekhis menakhshi gamarta. Ministrma am dazaralebuli mosakhleoba sam kategoriad daqo, is vins 100%-i dazaralda 1300 lariidan 1500 larande pulat kompensatsias miigebs. 70-80%-i dazaralebuli glekhi 800-dan 900 larande, kholo 30-dan 50%-ande dazaralebuli mosakhleoba ki 300-dan 500 larande sakhmtsipo daekhmareba. Chven shegvizlia Premier-ministris komentari pirdapir eterši movisminot. Ჩვენ ვაპირებთ ყველა დაზიანებულ სახურავს, ყველა დაზიანებულ ოჯახს დავეხმაროთ სახურავის აღდგენაში. Ამ წუთში ვახორციელებთ შხამქიმიკატების და საწვავის დარიგებას, უფასო დარიგებას, იმისათვის რომ ლეხემა გადაარჩინონ ის ნარგავები, რომელიც ბოლომდე არ არის განადგურებული, რათა მომავალწელს მაინც შეძლონ მოსავლის მიღება. Ჩვენ ბანკებთან ერთად მოვილაპარაკებთ და ერთი წლით გადავდებთ, გავაგრძელებთ ამ კრედიტებს და ამ კრედიტებს არ დაერიცხება არც ერთი პროცენტი. დარიცხულ პროცენტს დარიცხული პროცენტის გადახდა საკუთარ თავზე იღებს საქართველოს მთავრობა.
Electroenergiis gareșia, dar ce ne-i culau, Telavis raioni, analogiurim, tgomare oba, gazmo marake, bastanat, takau și rebit, rogo ciuntan sa oba și energeticis ministrma, Alexandre Hedagurma, ganat, hada, am hriv samușa obi, activul regim și mim din are obstat, Telavis raioni, srig, sopleps, electromo marake, ba uahle sa, tep și avut gebat. Mădlubă, caha, esca, caha, cupa, da, zei, ho. Caha, ce stichi, ședega, da, ta, scuta, zei, meti, adam, e indazar, al da, da, uzda, uri, da, șau, da, telo, și cariș, cli, ședega, scuta, scuta, zei, ne-i bebit, savot, mupu, și trua, meti, adam, e în mohta, gurgean, și chiotri. Mati, umbrable, suba, savot, mupu, da, nu, ga, e zera. Erter, calc, ne-i rulu, bis, nia, da, zei, insulti, ga, nu, iter, da, mi simt, cum ar, bam, zime, o stichi, ședega, telo, și da, gurgean, istra, mi simt, hoor, le, fumis, ne-o, bani, material, uri, zara, limia, gat. Cariș, halma, asu, bit, sah, sahura, biga, da, da, musa, halu, bas, pirut, uri, da, și, uri, prin, uri, da, e, hoța. Canat, gurda, na, tese, bida, musa, vali. Sunt ხეთის din regiune și ახალციხეში ასპინძაში ვალესა და ვალეში სტიქიისგან მიყენებული ზარალის აღრიცხვა ხომ მიმდინარეობს. Სამხარეო ადმინისტრაციისა და მუნიციპალიტეტების კომისიებმა დღეს დილიდან დაიწყეს სოფლების შემოვლა და ზარალის აღრიცხვა. 19 ივლისის წვიმამ და ძლიერმა სერკომ ახალციხის ასპინძის ვალესა და წალკის მოსახლეობას მნიშვნელოვანი ზარალი მიაყენა. მოსახლეობას დაუზიანდა სახლები, დაზიანდა ტრანსპორტი, განადგურდა ნათესები და დაიხოცა შინაური ფრინველი. Zara limii pot scrame, ma sofel, ma ceni municipalitate, zic, uite, un calac ma halcihem, ugue, meore tresue, calac igaz mendiliho, es nu, hidelu bam și ma sania puri arhebi, es set cu iscan, mi pe nebuli, es tot ei mi pot leviscan, a gadat ghilibaze problema arhofila, la cei heba zara, zic, a disara li esaris, a nu visat azbestis și perit cu nagada hururi sahle, visi in dazi in dazalia, da s-a spus, a meu sau al gulebi. Ușbaze dahupuli ucrainelii alpinistebi ერთი საათის წინ მესტიიდან ზუგდიდში გადაასვენეს. Sasha Taranikisa და Dima Voloshinis ცხედრებს ზუგდიდის პროსექტურაში ექსპერტიზას ჩაუტარებენ, რის შემდეგაც მათ ბათუმიდან სამშობლოში გადაასვენებენ. Სამშობლოს ჯგუფმა დაღუპულ მთამსვლელებს ორდღიანი ძერბის შემდეგ უშინ ერთ-ერთ ხევში მიაკვლია. Სამძებრო სამუშაოებს რთული მეტეოროლოგიური პირობები ართულებდა. Მაღალი ტემპერატურის გამო მწვერვალზე თოვლმა დნობა დაიწყო, მას ნისლიც დაერთო. Მაშველებმა ცხედრების გამოსაყვანად რამდენიმე კილომეტრიანი გზა გაჭრეს, რათა ცხედრები პლატომდე გადაესვენებინათ, სადაც ნისტაჟი ზომა გახდა შესაძლებელი. Უკრაინელი ალპინისტების 4-კაციანი ჯგუფი მესტიაში 13 ივლისს ჩავიდა. Саша Таранიქსა და Дима Волошинს დამცავი ბაგირი 3600 მეტრის სიმაღლეზე გაუჩნდათ. Და დღის სხვა სიახლეები ამ მოჩვენებელთა ლიგამ ალტერნატიული კარდაკარის მიმდინარე შედეგები გამოაქვეყნა. კოკა გუნცხაძემ კონკრეტული ფაქტები დაასახელა, რომლის მიხედვითაც თბილისის მასშტაბით სიებში უზუსტობა 17-დან 22%-ამდე მერყეობს, ხოლო ზუგდიდში უზუსტობა 19%-ში ადგენს. ამ მოჩვენებელთა ლიგა სამ ეტაპზე სამუშაოების ძირითადი ნაწილი დასრულებული აქვს. კოკა გუნცხაძის განცხადებით ამ მოჩვენებელთა ლიგა საბოლოო შედეგებს 10 დღის განმავლობაში გამოაქვეყნებს. როგორც ლიგის თავმჯდომარე აცხადებს, სიებს შორის უზუსტობა მომავალი არჩევნების გაყალბებაზე მეტყველებს. ლიგა თავის შედეგებს უახლოეს მომავალში შესაბამის სახელმწიფო უწყებებს გადასცემს, თუმცა კოკა გონცაძის განცხადებით ის ხელისუფლებისგან სიებში რადიკალურ ცვლილებებს არ ელოდება. ჯამში ეს მაჩვენებელი შეადგენს საერთო გავლილი რაოდენობის 17 და აღრიცხული ამორჩეველთა საერთო რაოდენობის 22%-ს. სწორედ ეს 17-დან 22%-ამდე უზუსტობის მაჩვენებელი ერთიან საარჩევნო სიაში წარმოადგენს ამორჩეველთა ხმების ფალსიფიკაციის საფუძველს. Siebis გადამოწმების სახელმწიფო კომისიამ კარდაკარის პროექტი დაასრულა. Კომისიის თავმჯდომარის განცხადებით ერთიანი სია გადამოწმებულია, თუმცა კომისია რამდენიმე უწყებიდან განახლებულ მონაცემებს ელის. Საბოლოო ვარიანტის შეჯერების შემდეგ კი სახელმწიფო კომისია 1 აგვისტომდე სიების დასრულებულ ვარიანტს ცესკოს წარუდგენს. Ჯამურად რეგისტრატორთა რაოდენობა, როგორც უკვე გითხარით, არის 11.97. ყველა რეგისტრატორს Liberty Bank-ის მეშვეობით ჩვენი ხელშეკრულების შესაბამისად დაუმზადდა შესაბამისი პლასტიკური ბარათები აბსოლუტურად უფასოდ. ეს პლასტიკური ბარათები შესაბამის საბანკო დაწესებულებებში დისტრიბუტირებულია უკვე და ყველა საბანკო ანგარიშზე აღნიშნული თანხები ჩარიცხულია. Cartul Dasis lideri John Di Bagaturia cartul Otsnebastan actor consultațiilor Skegmaus da atxadebs rom Saburtalos raionshi majoritarobis candidatat David Uzubashvilis dasaxeleba mistvis moulobneli iqo. Bagaturia michnevs rom opozitsiis candidatebs shoris konkurentsia khelisqulebis sasargeblod imokmedebs. Cartul Dasis liderma dgesve sazogadobas angarishi tsarudgina. Mis informatsiit cartul Dasi daregistrirebuli sakanondeblo initsiativebitsa da khalktan shekhvedrebis raodenobit liderobs. Bagaturia aseve atxadebs rom misi khonebrebi deklaratsia parlamentshi mushaobis periodshi ar shetsvila. Cartul Dasis lideri saparlamento archev მის საზოგადოებას მხარდაჭერისკენ მოუწოდებს.
ჩემთვის ეს ინფორმაცია საბურთალოსთან დაკავშირებით იყო მოულოდნელი, რომელიც გუშინ გავრცელდა. Ამიტომ მე დამში შტაბეჭილება რომ გაგუჩებულ ტელეფონს ხوار აქვს ადგილი, ამიტომ სანამ არ გავივლი ბიზნესთან ყველა საკითხს, მანამდე კომენტარს ვერ გავაკეთებ ვერც საბურთალოზე, ვერც ვაკეზე და ვერც საერთოდ თანამშრომლობის ფორმატთან დაკავშირებით. თუმცა ერთნიშნულოვნად მინდა გითხრათ, რომ თანამშრომლობა ჩვენი გაგრძელდება, მე ამის იმედი მაქვს და იმედი მაქვს, რომ საკმაოდ დამაჯერებელ არგუმენტებს მოისმენ და ჩემ განას მოისმენ დამაჯერებელ არგუმენტებს იმის შესახებ, რომ ჩვენ თანამშრომლობა უნდა გავაგრძელოთ. სხვაგვარად ეს იქნება შეცდომა. კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი დავით ქევხიშვილი ყვარელში ამომრჩეველს შეხვდა და საკუთარი პროგრამა გააცნო. მოსახლეობასთან შეხვედრისას რამდენიმე ნასვამი ახალგაზრდა გამოჩნდა და შეხვედრის ჩაშლა სცადა, თუმცა ადგილობრივებმა მათი მცდელობა თავიდანვე აღკვეთეს. ინფოსტრის ინფორმაციით შეხვედრის ჩაშლას ალიკა სეფაშვილი, ყოფილი გამგებლის კობა ბურკიაშვილის ცოლისძმა, ყოფილი პოლიციელი ბექა ფორჩხიძე და კულტურის სახლის დირექტორი ზურაბ ნინიაშვილი ცდილობდნენ. საჯარო მოხელეები კი ან ახლობლები ნაციონალებს, ნაციონალურ დროებს წარმოადგენენ. რომელიც ხელი შეშაშილია ახლა მუსიკით და სიგნალებით ასე შემდეგ და ხალხმა თქვენ დაინახეთ, რომ თვითონ მაცხოვრებლებმა გააგდეს აქედან. მინდა რომ მაქსიმალურად შეხვდეთ ამ ხალხს და გავაცნოთ ის პროგრამა, რომელიცაც ვთავაზობთ გამარჯვების შემთხვევაში. დღემდე შეხვდით, მე ძალიან კმაყოფილი ვარ, მიუხედავად იმისა, რომ პატარა ინციდენტი ჰქონდა ადგილი, მაგრამ ხალხის ერთიანობით და ერთადგომით ჩვენ ამ ყველაფერს გადავლახავთ. სახელმწიფო სახსრების საარჩევნო მიზნის ხარჯვა ანგარიში ამ სახელწოდების დღეს არასამთავრობო ორგანიზაციამ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ წარმოადგინა. როგორც ანგარიში აღნიშნული 2012 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის ანალიზმა გამოავლინა სისტემური ხარვეზები, რომლებიც სახელმწიფოს ფინანსების საარჩევნოდ გამოყენებას ასახავს. კვლევის შედეგად გაირკვა, რომ ასეთი ტიპის ხარჯები სტუდენტთა საზაფხულო დასაქმების პროგრამას, პროფესიული განათლების 1000 ლარიანი ვაუჩერების დარიგებას და პენსიების 25%-იან ზრდასთან არის დაკავშირებული. ჩვენ გამოვავლინეთ ტენდენცია, რომ საარჩევნო წლებში გარკვეული ტიპის ხარჯები განსაკუთრებით იზრდება და ეს ხარჯები ძირითადად მოიცავს სოციალური დახმარებების ხარჯებს, სპორტისა და კულტურულ ღონისძიებებზე დასახარჯ ხარჯებს. ამგვარი ცვლილებები ჩვენ გვაფიქრებინებს იმას, რომ ბიუჯეტის გამოყენება ხდება საარჩევნო მიზნებისთვის და ეს მომგებიანია მხოლოდ ერთი პარტიისთვის, იმ პარტიისთვის, რომელიც ხელისუფლებაში იმყოფება. შეიძლება ჩაითვალოს, რომ არის წინა საარჩევნოდ გახარჯული თანხა და ინიცირებული პროგრამა და ეს ნამდვილად არ არის მიზანშეწონილი, რადგანაც ამ შემთხვევაში ოპონენტი პარტიები არაკონკურენტულ მდგომარეობაში ვარდებიან. პარტია თავისუფალმა საქართველომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას 75000 მხარდამჭერის ხელმოწერა წარუდგინა. საარჩევნო კანონმდებლობის შესაბამისად საარჩევნო სუბიექტად რეგისტრაციისთვის საჭიროა პარტიის მხარდამჭერთა 25000-იანი ხელმოწერის შეგროვება. თავისუფალი საქართველოს წევრები მთელი საქართველოს მასშტაბით ერთი თვის მანძილზე აგროვებდნენ ხელმოწერებს. პარტიის წევრები ენდიაის უნდობლობას უცხადებენ და ამბობენ, რომ 75000 მხარდამჭერი საქართველოში აქტიური ამომრჩევლის 4.5%-ია, რაც მათ არჩევნების წინ ოპტიმიზმის საფუძველს აძლევს. კანონით გვევალებოდა 25000 ხელმოწერის შეტანა და ამის ნაცვლად ჩვენ შევიტანით 80000 ხელმოწერა, ანუ რამდენჯერმე მეტი საჭირო რაოდენობაზე. ეს ჩვენთვის არის უპირველესად უდიდესი მხარდაჭერა საზოგადოების, რაც რა თქმა უნდა უდიდეს პასუხისმგებლობას მატებს ჩვენ და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან ოპტიმიستური ფაქტი წინა საარჩევნოდ. NDI თავისუფალ საქართველოს ხელოვნურად უწევს მხოლოდ 1%. ჩვენ წინააღმდეგი ვართ ამერიკის შეერთებული შტატების ჩარევისა, მისი ინსტიტუტების ჩარევისა საქართველოს პოლიტიკურ პროცესში, ადამიანის ფსიქოლოგიურ ზეწოლაზე და ამიტომ მოუწოდებთ ჩვენ მოსახლეობას. აი შედეგი არის ის, რაც თქვენ მოაწერეთ და რაც ჩვენ შევიტანეთ აქ. ახალმა მემარჯვენეებმა ზუგდიდში მაჟორიტარ კანდიდატად მანანა ნაჭყებია დაასახელეს. მემარჯვენეების ლიდერმა დავით გამყრელიძემ ზუგდიდის ოფისში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ ნაჭყებია პარტიაში მეგრული ფაქტორის ლობისტია. დღეს ასევე წარადგინეს მაჟორიტარი კანდიდატების სხვა ოლქებში: ხობში კახალატარია, მარტვილში შოთა ჩახავა, აბაშაში გელათოფურია. უახლოეს მომავალში მემარჯვენეები კანდიდატებს სენაკის, ქოთის, წალენჯიხისა და ჩხოროწყუს საარჩევნო ოლქებშიც დაასახელებენ. დღესვე პარტიის ლიდერებმა საარჩევნო ფლაიერები ზუგდიდის ქუჩებში დაარიგეს.
წინასწარი მონაცემებისთვის ვიცით, რომ ზუგდიდში ხელისუფლება საკმაოდ კარგი სასტატო პოზიციები აქვს, კვლევა ყოველ შემთხვევაში NDIS-ა მასზე აჩვენა და სწორედ აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ზუგდიდში ჩვენ ძალიან მაღალი შედეგი უნდა დავდოთ და ვიბრძოლოთ გამარჯვებისთვის. ჩვენ დავაყენეთ ერთ-ერთი ლიდერი ამ პარტიისა, საკმაოდ პოპულარული, გამოკვეთილი ადამიანი, ჩემი მეგობარი, მანანა ნაჭვებია. არა მარტო იმიტომ, რომ ზუგდიდი არის ამომრჩევლის რაოდენობის თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე დიდი რეგიონი საქართველოში, არამედ თვითონ სამეგრელო სტრატეგიული დანიშნულებიდან გამომდინარე. თითოეული პარტია მართლაც თავის პრესტიჟის საქმე თვლის იმას, რომ სამეგრელოში ყავდეს კარგი დეპუტაცია, სამეგრელოში ჰქონდეს კარგი პოზიციები და ჩვენს პარტიაც მთელი ამდენი წლების განმავლობაში და ამარჩევნების წინაც ყველაფერს ვაკეთებდით იმისთვის, რომ სამეგრელოში ჩვენ საკმაოდ კარგი პოზიციები ჰქონდეს. Partia განახლებული საქართველოსთვის კოალიცია ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობას ურს. Ამის შესახებ საინფორმაციო სააგენტო ივერონის პრეს კლუბში Skype კონფერენციაზე რუსეთში მოღვაწე ბიზნესმენმა მინდია გულუამ განაცხადა. მისი თქმით, გარკვეულ პოლიტიკურ პარტიებთან თანამშრომლობის შესახებ მოლაპარაკება მიმდინარეობს, თუმცა ამ დროისთვის ქართულ ოცნებასთან მსგავსი კონსულტაციები ვერ ხერხდება. მინდია გულუამ ასევე აღნიშნა, რომ 25 აგვისტომდე განახლებული საქართველოსთვის რიგარეშე სხდომა შედგება, რომელზეც პარტიის წინასაარჩევნო ინიციატივებს განიხილავენ. Ზოგიერთ პარტიებთან მაქვს გარკვეული მოლაპარაკებები მიმხავს. ეს ცნობილი გახდება აგვისტოს ბოლოსათვის. მინდა გითხრათ, რომ ჯერჯერობით ბოლომდე არ არის ცნობილი ოცნება მიიღებს თუ არა მონაწილეობას, იმიტომ რომ რატომღაც მგონია, რომ ოცნებაში რაღაცა ცვლილებები მოხდება. და ამიტომ მე ველოდები ჯერჯერობით აგვისტოს თვეს და მაშინ ვიღებ საბოლოო გადაწყვეტილებას. საგრებულოს ქრისტიან დემოკრატი წევრი ზაზა გაბუნია მართველი გუნდის მიერ ტარიფებთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილების შესაძლო გადახედვას მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებს უკავშირებს. მისი თქმით, უმრავლესობას ტარიფებთან დაკავშირებით ზეპირი განცხადების გარდა ჯერ არაფერი წარუდგენია. რადიო კომერსანტთან საუბრისას საგრებულოს წევრმა კოკი იონათამიშვილმა განაცხადა, რომ შესაძლოა ელექტროენერგიისა და დასუფთავების გადასახადი ერთმანეთს აღარ მიებას და ქალაქის მოსახლეობას გადასახდელი თანხა ბინის ფართის მიხედვით განესაზღვროს. ქრისტიან დემოკრატები ინიციატივის ოფიციალურად წარდგენის შემთხვევაში ცვლილებებს მხარს დაუჭერენ. ომარ დავდგები ჩვენ ფაქტის წინაშე არჩევნების შემდგომ და ხომარ გველის ასევე მოძრაობა, რომ ახლა ეს უფრო წამგებიანი მოსახლეობის დაუბრუნდეთ ისევ ძველ ასე ვთქვათ ფორმულას გადასახადების აკრეფის. ეს ერთი და მეორე, ჩვენ გვჭირდება ძალიან მყარი დასაბუთება, მათ შორის სათქმე უნდა ფინანსური თვალსაზრისით დასაბუთება იმისა, რომ ახალი ალტერნატივა და შემოთავაზება, რომელიც კვადრატულობის მიხედვით გადასახადის დაწესებას გულისხმობს, იქნება უფრო იაფი მოსახლეობისთვის, ვიდრე ერთიანი ქვისით გადახდილი კომუნალური გადასახადები. საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებელი ზურა ცერცვაძე სოფელ დურევის მოსახლეობაში შეხვდა. მოსახლეობამ გამგებელი 8 წლიან უმოქმედობაში დაადანაშაულა. ადგილობრივების განცხადებით, გამგებელმა სოფლის პრობლემების შესახებ დღემდე არაფერი იცის. თურა ცერცვაძემ მოსახლეობას ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო პროგრამა გააცნო. მე რაიონის გამგებელიდან ძალიან კარგად მახსოვს, მე როცა გამგებელი გავხდი დურეში ვერ ამოვდიოდი საერთოდ. გზა არ იყო, კვალი არ იყო. ეს გზა, რაც მე გამგებელი ვარ, ორჯერ გავაკეთეთ, მაგრამ ეს არ არის კაპიტალურად გაკეთებული გზა, ეს არ არის ასფალტიანი გზა, რომ ამას არ დაჭიდეს კიდე გაკეთება, ამას კიდე ჭიდება გაკეთება და მე ვამბობ, რომ ამ გზას კიდე შევავლებ ჩვენ და გავაკეთებ ისე, რომ მოსახლეობა მიაროს ამ გზაზე. გასული 4 წლის მანძილზე გაკეთება, რა შეგვიძლია, რა არა, რა შეგვიძლია, ამტომით არაღაც არ მარშრუტკარო, მივიდეთ და მოვიდეთ, სად ვიქირეოთ ყოველ მანქანები და ისე მოვიტანო და მივიდეთ 18 მექანება. ეს დათოდავა არ არის. ჩვენ სოფლად არ წერი ვართ ახლა. აი 4 წლის ხულოს რაიონის სოფელ დეკანაშვილებში 20-ზე მეტი ოჯახი უკვე წლებია უშედეგოდ ელოდება იმ ზარალის კომპენსაციას, რომელიც მათ მეწყერმა დაახლოებით 20 წლის წინ მიაყენა. როგორც ადგილობრივები აღნიშნავენ, სოფელში, რომელიც ეროზიულ ზონაში მდებარეობს და მეწყერიც ხშირია, დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები და დამხმარე ნაგებობები. ისინი ვერ ახერხებენ მიწის დამუშავებასაც. ხულოს მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ხათუნა აბულაძის განცხადებით, დაზარალებული მოსახლეობა ფულად კომპენსაციას ეტაპობრივად მიიღებს. ადგილობრივი ხელმძღვანელობა პირდება, რომ მოგცემთ დახმარებას 10,000 ლარის საშუალებით. ანგარიშები გავხსენით 2011 წელში ყოველი თვეში
განცხადებები არის შეტანა ანგარიშების გახსნა, მაგრამ თანხის ანაზღაურება დღეს კიდევ არ არის რაიმე. ვითხოვთ მთავრობიდან დახმარებას. არაერთხელ მიმართეთ, ან წალკაში გვაგზავნიან, ან სხვადასხვა კუთხეებში. რომელიც არ აკმაყოფილებს, რადგან მე მყავს ინვალიდი მშობლები და ვერ დავძლებ მაგ პირობებს. რა შეიძლება დეკანაშვილების თემს? ახლა მე მაქვს მონაცემები რამდენიმე ადამიანის, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი, რომ ამ ეტაპზე სჭირდებოდათ მატერიალური დახმარება და თავიანთ სახლებს ჩაუტარებდნენ ადგენის სამუშაოებს, ანუ გაამაგრებდნენ. ლეიბორისტული პარტიის წევრმა გიორგი გუგავამ ბრიფინგი გამართა. პარტიის წევრის განცხადებით, ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ისინი კრიმინალ ოლიგარქებს ქონებას ჩამოართმევენ და მდიდრებს გადასახადს დააუწესებენ. ლეიბორისტებს ეგრეთ წოდებულ დამნაშავე მილიარდერთა გალერეას აქვს გაკეთებული. გალერეაში სხვა პოლიტიკოსებთან და ბიზნესმენებთან ერთად მიხეილ სააკაშვილის და ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის ფოტოებიცაა წარმოდგენილი. ამ სამარცხვინო გალერეაში წარმოდგენილია დამნაშავე მილიარდელ სააკაშვილისა და კრიმინალ ოლიგარქის ივანიშვილის განუყოფელი და ერთიანი მილიონერთა ბანდა, რომლებმაც მიიტაცეს და იყიდეს მთელი საქართველო. აი ამათი დამარცხებაა სწორედ საჭირო. და ნუ რა ვიცი, ექნება იმის ილუზია, რომ თითქოს დაპირისპირება ამათ შორის. არ დაიჯეროთ, არჩევნების წინ ხელოვნურად გაიყვნენ. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობს. დამასკოში ბრძოლები გრძელდება, მეამბოხეები ქალაქის ცენტრში სამთავრობო შენობებს უძებენ. ოპოზიციის მტკიცებით დედაქალაქის 70%-ს ბაშარ ალ-ასადის მოწინააღმდეგეები აკონტროლებენ. ბოლო 24 საათში 200-ზე მეტი ადამიანი, მათ შორის 100 მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. დღესვე მეამბოხეებმა ერაყისა და თურქეთის საზღვართან სტრატეგიული პოზიციები დაიკავეს. სააგენტო როიტერის ინფორმაციით, ლიბანის საზღვარი ბოლო 48 საათში 30,000-მა დევნილმა გადაკვეთა. ვეტო გაეროს რეზოლუციას სირიის კრიზისთან დაკავშირებით. რეზოლუციის დასავლეთის პროექტი რუსეთმა და ჩინეთმა დაბლოკეს. კენჭისხაში მონაწილე 15-დან რეზოლუციას 11-მა სახელმწიფომ დაუჭირა მხარი. პაკისტანმა და სამხრეთ აფრიკამ თავი შეიკავეს. ბოლო 10 თვეში უკვე მესამედ რუსეთმა და ჩინეთმა გაეროში ვეტოს უფლება გამოიყენეს. რეზოლუციის პროექტი სირიის პრეზიდენტის წინააღმდეგ სანქციების დაწესებას და გაეროს სადამკვირვებლო მისიისთვის მანდატის გახანგრძლივებას ითვალისწინებდა. დამასკოში გაეროს მონიტორინგთა ჯგუფს მოქმედების ვადა რამდენიმე საათში ეწურება. რეზოლუციის პროექტი, რომელიც დასავლეთის ქვეყნებმა შემოგთავაზეს, სერიოზული პრობლემაა. შინაარსი არასწორია და მხოლოდ ერთ მხარეზე ახდენს ზეწოლს. გამოცდილება გვანახობს, რომ ასეთი პრაქტიკა სირიის პრობლემას ვერ გადაწყვეტს და მხოლოდ ხელშეუშლის მის პოლიტიკურ მოგვარებას. გაეროში რუსეთის ელჩმა დიდი ბრიტანეთის გეგმა სასაცილო უწოდა. ვიტალი ჩურკინის მტკიცებით რეზოლუციის ტექსტი წინააღმდეგობრივია. But of course the British draft is რა თქმა უნდა ბრიტანელთა პროექტი მრავალი თვალსაზრისით სასაცილოა. აქ არის მხოლოდ ორი მნიშვნელოვანი პარაგრაფი და ორივე ერთმანეთს ეწინააღმდეგება. პირველი პარაგრაფის მიხედვით მისია 30 დღით უნდა გახანგრძლივდეს. მეორე პარაგრაფში კი ვკითხულობთ, რომ მისია შეიძლება გახანგრძლივდეს გარკვეული პირობების შესრულების შემთხვევაში. სამწუხაროდ ჩვენ დისკუსიის მორიგი რაუნდის გამართვა მოგვიწევს. იმედია ამ სასაცილო ურთიერთ გამომრიცხავ ფრაზებს პროექტიდან ამოიღებენ. It is deeply disappointing that the UN Security Council ძალიან იმედგაცრუებული ვარ, რომ უშიშროების საბჭომ შეთანხმებას ვერ მიაღწია. რეზოლუცია გაეროს გენერალური მდივნისა და საგანგებო ელჩის ბატონი კოფი ანანის მოთხოვნებს კაფიოდ პასუხობდა. უშიშროების საბჭო ზეწოლით მხარებს უნდა შეესრულებინათ 6-პუნქტიანი სამშვიდობო გეგმა. გულწრფელად რომ თქვათ, გაუგებარია, რატომ დაადეს ვეტო რუსეთმა და ჩინეთმა. ჩვენ მათ მოლაპარაკების ყველა საშუალება მივეცით. ვეტოს გამოყენებას დესტრუქციულ ნაბიჯად აფასებს გაეროში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი. ძალიან სამწუხარო და დასანანია, რომ რუსეთმა და ჩინეთმა რეზოლუციას კიდევ ერთხელ დაადეს ვეტო. ამ რეზოლუციას უშიშროების საბჭოს დიდი მხარდაჭერა ჰქონდა. ჩვენ განვაგრძობთ სირიის მოსახლეობის მხარდაჭერას და ჰუმანიტარულ დახმარებას, მემხრობით ძალაუფლების მშვიდობიანი გზით გადაცემას. ვეტოს შემდეგ თეთრსახლში არ გამორიცხავენ, რომ სირიის რეჟიმზე ზეწოლისათვის ვაშინგტონმა უშიშროების საბჭოს გვერდისავლით იმოქმედოს. დე ფაქტო მთიანი ყარაბახის რესპუბლიკის საპრეზიდენტო არჩევნებში მოქმედი პრეზიდენტი ბაკო სააკიანი ლიდერობს. ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემებით დაცვლილია ბიულეტენების 45%, აქედან სააკიანმა ხმების 70% მიიღო. არჩევნებში 70,000-მდე ამომრჩეველი მონაწილეობდა. ყარაბახის არჩევნებს ოფიციალური ბაკო და საერთაშორისო საზოგადოება არ ცნობს.
Atenis სამხრეთ აღმოსავლეთით ძლიერი ხანძარია ცეცხლის გავრცელებას ხელს ქარი უწყობს. დაიწყო ტყის მასივი ხანძარმა ათენიდან 50 კილომეტრში. ქალაქ კერატეას გარეუბანში სახლები გაანადგურა. ცეცხლის ჩასაქრობად 25 სახანძრო მანქანა, თვინფრენები და ველფრენებია მობილიზებული. დაშავებულთა შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. საკუთარი სახლების გადასარჩენად მეხანძრეებს ადგილობრივებიც ეხმარებიან. ხანძრის გამომწვევი მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. კერატეაში ზაფხულის ხანძრები ხშირია. საბერძნეთის მთავრობამ ავიაციით დახმარება იტალიასა და ესპანეთს თხოვა. Նյույորկის Կորնելის სამედიცინო კოლეჯის ექიმებმა نيكოტინის საწინააღმდეგო ვაქცინა გამოიგონეს. მხოლოდ ერთი ინექციით მწევლს نيكოტინის შეგრძნება ეკარგება. მისი გამოსთა ლაბორატორიაში თაგვებზე წარმატებით მიმდინარეობს. მეცნიერები აცხადებენ, რომ ახალი მეთოდი უსაფრთხო იქნება, ვინაიდან გამოყენებული ვაქცინით ბავშვებს მკურნალობენ. ცხოველები ბუნებრივად დაკარგავენ نيكოტინის მოთხოვნილებას. And so we've developed a vaccine. Ჩვენ ანტისხეულის მსგავსი نيكოტინის საწინააღმდეგო ვაქცინა შევქმნით. მოწევის შემთხვევაში, როდესაც نيكოტინი ფილტვებში მოხვდება, ეს ანტისხეული მასთან თქავს და ხელ შეუშლის მის ტვინამდე მიღწევას. თუ ამას წარმატებით განახორციელებთ, თქვენ მოწევისგან სიამოვნებას ვეღარ მიიღებთ. საქართველოს მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სახლის სტუდია პიონერ ფილმის დელეგაცია რაჭა ლეჩხუმში გაემგზავრა. მოგზაურობა პროექტის ვასილ ამაშუკელის ფილმი აკაკის მოგზაურობა რაჭა ლეჩხუმში ფარგლებში ხორციელდება. აკაკის მოგზაურობა რაჭა ლეჩხუმში მსოფლიოში პირველი სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმია და მას 100 წელი შეუსრულდა. თავიანთ მოგზაურობას და შთაბეჭდილებებს ბავშვები ფილმის სახით გადაიღებენ. პრეზენტაცია კი 8 ოქტომბერს ქუთაისის კინოთეატრ რადიუმში გაიმართება. ამ დღის აღსანიშნავად პიონერ ფილმმა გადაწყვიტეთ გაგვეღლო ზუსტად ის გზა, რაც აკაკემ გაიარა ფილმში აკაკის მოგზაურობა რაჭა ლეჩხუმში. მე მზადდებით და ძალიან მალე წუთზე უკვე გავდივართ. Garda amisa bavshebs eknebat shekhodrebi khauro bavshebtan moetsqoba sagamoebi gaimartoba poeziis sagamoebi da chveni filmebis chveneba es iknebat zalyan kargi im khori rom bavshebi daumegobdebian ikhauro bavshebs chven uko gvelis onis ambrolauris sageris da kutaisis sazogadoebi am drostvis sules iqo uakhles informatsii zustad 6 saatze daubrundebit darchit chven sarkse